საღამო მშვიდობის ბატონო ჯონ დი, დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. კითხვა მინდა ასეთი დაგისვათ, როდესაც ეს ამბები მოისმინეთ და უშუალოდ დაიწყო ყველაფერი იმით, რომ სააკაშვილის წინასწარი პატიმრობა შეეფარდა სწორედ 7 ნოემბრის და 7 ნოემბერთან მიბმული თემების გამო. თქვენი განცდა როგორი იყო? აქვს დღეს ხელისუფლებას იმის საშუალება, რომ რასაც ამბობს ის შეასრულოს, ანუ სამართალი აღვასრულოთ, როცა ამბობენ სააკაშვილის შეუფარდეს და პატიმრობა, მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ, რამდენად შეიძლება ეს რეალობაში მოხდეს? ინგა, პირველ რიგში მოგესალმები, მივესალმები მსმენელებს, მადლობა მოწვევისთვის და ძალიან კარგი შეკითხვა არის, ძალიან გონირული და დროული შეკითხვა არის დასმული. მოდი დავიწყოთ იმით, რომ ბრალდებები სააკაშვილს რაც აუყენეს, ყველა არის სამართლიანი ბრალდება. მეტკისებულებებს არ ვიცი, რომ რამდენად კვალიფიციურად არის მომზადებული, თუმცა ყველა ეს დანაშაული აქვს ჩადენილი სააკაშვილს. მაგრამ მინდა თქვა, ეს არის მხოლოდ ნაწილი, მცირე ნაწილი სააკაშვილის მიერ ჩადენილი დანაშაულობების. ეხლა შეკითხვის ქვეტექსტი მესმის და მეც ამ ასე იგი ეჭვს ვიზიარებ, იმიტომ რომ თუ ვინმე სააკაშვილის დაჭერა უნდოდა, სააკაშვილი იყო აქ ქვეყნის შიგნით და შეეძლო თუ სააკაშვილი უბრალოდ არ გაიშვა ქვეყნიდან და დავამატებ იმასაც, რომ სავსების საკმარისი მასალები პროკურატურაში უკვე იდო იმ დროისთვის, რომ სააკაშვილი კვეთა საზღვარს და გადიოდა საზღვარგარეთ. შესაბამისად პროკურატურა შეეძლო, რომ მაშინ ემოქმედა, მაგრამ ცხადია, რომ პროკურატურას უწევს, იძულებული არ ემ შეიძლება მას არ უნდა შემუშავა, მაგრამ უწევს პოლიტიკური ამინდის, ანუ პოლიტიკური დღესასრიგის მიხედვით მუშაობა. როგორც ჩანს, მაშინ პოლიტიკური ამინდი არ იყო ასეთი. დღეს ახლა ადგილობრივმა არჩევნებმა აჩვენა ერთპიშნულად ის, რომ ხალხმა სილა გააცნა ქართულოცნებას, ბრალი დასდო ღალატში და პირველი შეუსრულებელი დაპირება და პირველი ღალატი, რაშიც ბრალი ედება ქართულოცნებას, როგორც არ უნდა ხმამაღლა ილაპარაკონ ჩვენმა მეგობრებმა, კოლეგებმა, არის ის, რომ ისინი ლოიალურები არიან ნაციონალური მოძრაობის მიმართ და რაღადგენეს ქვეყანაში სამართლიანობას. რაში გამოიხატება ეს ლოიალურობა უკაცრავად? პირიქით ამბობს ნაციონალური მოძრაობა, რომ მათი თითქმის ყველა ლიდერის წინააღმდეგ არის აღძრული საქმე, ნაწილი ამ ლიდერებისა დაპატიმრებულია, თვლად პრეზიდენტზე უკვე პატიმრობის შეფარდება მოხდა და რაში ხედავთ ამ ლოიალურობას? გეთახმებით, რომ დღეს კი არის აღძრული, მაგრამ ორი წელი ესენი არიან ხელისუფლებაში. ეს დღევანდელი გამოცოცხლება ხელისუფლების ესეთ ნაცმოძრაობის და პატიმრების მიმართულებით, ლიდერების და პატიმრების მიმართულებით გამოიწვია ხალხის აქტიურობა. ხალხმა აიძულა დაეჭირა უგულავა. როცა უგულავა დააკავეს, მე თავიდან ვთქვი, რომ უგულავა დაეჭირა ხალხმა, იმ ხალხმა, რომელიც არ მივიდა არჩევნებზე. თქვენ დააკვირდით, მორატორიუმი ჰქონდათ, გამოჩერა უფლება ჰქონდა ფირმებს გამოეცხადებინა მორატორიუმი. პირდაპირ ღია ჩანდა, რომ პროკურატურა, ანუ მართსაჯულება მუშაობს პოლიტიკური დღესასრიგის მიხედვით და ელოდება, როდესაც დავთარდება არჩევნები და მერე უნდა დაეჭირათ. არა, მან დაარღვიეს ეს მორატორიუმი ნაციონალური მოძრაობის სუსტად ნახეთვანელი დააპატიმრეს ახლა ადღით ადრე. მეორე ტურის ტურამდე რა ითხარ? მეორე ტურამდე, ინგა. პირველ ტურში როცა ნახეს, რომ ხალხმა სილა გაატანა და არ მივიდა არჩევნებზე, უბრალოდ მათ გაუჩნდა შიში ძალაუფლების დაკარგვის და მეორე ტურამდე შეეცადნენ, რომ უბრალოდ ეს პროცესი დაეწყოთ. ერთმნიშვნელოვნად, ინგა, თქვენც ხვდებით ახლა საკმაოდ კარგად ახართ ჟურნალისტები, ბევრ პოლიტიკოსი უკეთესად ახართ ჩახედულები, ჩახედული პოლიტიკურ კულუარებში და საზოგადოების დიდ ნაწილის ამას ხვდება. ეს არის იზოლება, რომელიც გამოიწვია ხალხის აქტივობა. მაგრამ კარგი, ჩვენ ახლა აღარ დავიწყოთ ქილიკი, აღარ დავიწყოთ კრიტიკა. მხარი დაუჭიროთ. მე პირადად მინდა გითხრათ, რომ მე მხარს ვუჭირ პროკურატურის ამ ბრალდებებს, თუმცა ველოდები, რომ სააკაშვილზე ბრალდებები გაიზრდება და მისი დანაშაული დამზიმდება. პირადად მე მაქვს გადაგზავნილი საკმაოდ მძიმე ბრალდებები სააკაშვილის მიმართ და მე ველოდები, როდის აღიზრდება საქმე ამ საკითხებთან დაკავშირებითაც. თუმცა იმ საქმეში, რომელიც მე გადავაგზავნე, ფიგურირებს ერთ-ერთი დღევანდელი ხელისუფლების ერთ-ერთი გამოკვეთილი ლიდერი. და რადგან ეს ორი წელია, უკვე თითქმის ორი წელია, მას შემდეგ რაც მე მასალები გადავაგზავნე, გეტყვი, ზუსტად გეტყვით, ეს არის ოქტომბრის ბოლო, 2012 წლის ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დასაწყისი დაახლოებით. 168 გვერდიანი მასალა, დოკუმენტური მასალა, სადაც პირდაპირ მტკიცდება უკანონო შემოსავლები, არალეგალური შემოსავლები,
Saakashvili's უკანონო ქონება, რომელსაც ის ფლობს, რომელიც ვერ საბუთდება მის მიერ მიღებული შემოსავლებით, სახელმწიფო ქონების დატაცება, მითვისება და ასევე სხვა მძიმე დანაშაულობები. ამიტომ მე გამიჩნდა ინგა ეჭვირო, შესაძლოა ასენ ამ ძიებას აპკოლებდეს სწორედ ხელისუფლების ის შინოვნიკები, რომლებიც ახლა პრინციპში ამ საქმეებში გარეულები არიან. დიდი მადლობა, ეს იყო ჯონდი ბაღათურია.